მზისგან დამწვრობაზეა შემდეგი კითხვა. მარტივად როგორ უნდა გაარჩიოთ პირველი თუ მეორე ხარისხია? მეორე ხარისხის დამწვრობას აქვს ბუშტუკები კანზე, ბლისტერები, სითხით სავსე. თუ ეს ბუშტუკები არ წარმოიქმნა, ესე იგი პირველი ხარისხია. თუ წარმოიქმნა, მეორე ხარისხია. ცივი კომპრესები, ან უბრალოდ ცივი წყალი, გრილი წყლის გადავლება დაამშვიდებს კანს. ამის მერე ალოე ვერას გელი, ან უბრალოდ ვაზელინი, ან სხვა დამატენიანებლები, ან შესაძლებელია შვრიის აბაზანაც, ან წვრილად დაფქვილ შვრიას ყრიან ხოლმე აბაზანაში და ეს შვრიის აბაზანა ამშვიდებს და ატენიანებს კანს და დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ადამიანი გამომჯობინდება. რა თქმა უნდა, მზისგან დამცავის ხმარება არის აუცილებელი, მით უმეტეს იმ ადამიანებისთვის, ვისაც მზეზე უწევს მუშაობა, რადგან მზე არა მარტო აბერებს, არამედ კანის კიბოს რისკს ზრდის.